Politikori reytingები არჩევნების მოახლოებასთან ერთად უფრო მეტ აქტუალობას იძენს, ვიდრე ამომრჩეველი საბოლოოდ გადაწყვეტს. Კანდიდატები სწორედ ამ განწყობით ხელმძღვანელობენ. ბოლო სურათი გორბის გამოკითხვა მაჩენან, რომელიც იმედმა დაუკვეთა. ხვალ რომ ტარდებოდეს საპარლამენტო არჩევნები, რომელ პარტიას მისცემდით ხმას. Ამ კითხვის პასუხები ასე განაწილდა. 56.3% ქართული ოცნება, 11.9% ნაციონალური მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი 7.1%, 4.8% ევროპული საქართველო რეიტინგების მეოთხე ადგილზეა, 3.5% აქვს სტრატეგია აღმაშენებელს, 3.3% ლებორისტულ პარტიას, 2.9% ლელოს, 2.7% გირჩს, 1.7% ნინო ბურჯანაძის პარტიას. 19-დან 28 აგვისტოს პერიოდში 1615 რესპონდენტი გამოიკითხა სატელეფონო პანელიდან ეს საქართველოა. Da kulevam misis açvena rom amum çevulis garko unatıls gada çuqatile ba jere armi uğia. Kartuli otsne ba miçnevs rom elektoratis am segmenti sumete sobas miim krups. Martuli partiya ki 60% yanim xarda çeris mupove bas gegmaus. Inu arguliani apir da pirateci. Levan, imediz dakvetit gorbis mier gamokveqnebuli politikuri reytingebi ukve randomime dghia mtavari politikuri tema. Opozitsia dghesats ambobs rom mati monatsemebi upro magalia, tumtsa randomia es magali monatsemebi da rogoria mati shida partiuli kleva, amaze gantskhadebas artserti opozitsiuri partia araketebs. Opozitsiuri partiebi mkholod imas ambobe rom vertserti politikuri partia damoukideblad mtavrobas ver daakomplektebs არჩევნების შემდეგ, რაც იმას ნიშნავს, რომ კოალიციური მთავრობა გარდაუვალი იქნება. ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ ამომრჩეველი ცვლილებებს ითხოვს და ამ ცვლილებებს ამომრჩეველს სწორედ ისინი სთავაზობენ. გადაუწყვეტელი ამომრჩეველი არის ის ხალხი სწორედ, რომელიც არის ოპოზიციურად განწყობილი. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც უკმაყოფილო არიან ხელისუფლების მოქმედებით, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თვითონ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება და რომელთაც უნდა ცვლილებები. ევროპული საქართველო ამ ადამიანების ინტერესებიდან გამოდის. სწორედ ოდესაც ამბობს, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის მოვახდინოთ ამ ქვეყანაში ცვლილებები. წარმატება ქართველი ხალხის არის 100%-ით დადასტურებული და იქნება. ისინი აუცილებლად გამოიმარჯვებენ და ქართული ოცნება აუცილებლად დამარცხდება. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ სიტუაცია, რომელიც საქართველოში დღითიდღე უფრო მძიმდება, ეს პროცესი შეჩერდეს. Gorbis politikuri reytingebis lideri kartuli ოცნება, სწორედ ქართულ ოცნებაში ამბობე, რომ მათი რეიტინგი ოქტომბრის არჩევნებზე 60%-ის ფარგლებში იქნება. ისინი საუბრობენ გადა ამომრჩეველზე, რომელსაც გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ აქვს და აცხადებენ, რომ ასეთი ამომრჩეველი კვლევის მიღმა არჩება და სწორედ ამ კვლევებზე დაყრდნობით ეს ხმები ოქტომბრის არჩევნებზე სწორედ მართველ გუნდში წავა. ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ მთავრობასაც დამოუკიდებლად დააკომპლექტებს და პარლამენტშიც ეყოლება უმრავლესობა. მართველი გუნდი ამბობს, რომ კიდევ ერთი გამარჯვება ქართული ოცნებისთვის დიდი პოლიტიკური პასუხისმგებლობა იქნება. ჩვენ თვლით, რომ ეს ფარდაჭერა კიდევ უფრო დიდი არის და ეს ჩანს თავად გორბის კლევებშიდაც, თუ პროპორციულად გადავანაწილებთ იმ ხმებს, რომლებიც ეგრეთ წოდებული გადაუნაწილებელი ხმებია. და ამიტომ ჩვენ თვლით, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ფარდაჭერა 60%-ის ფარგლებში იქნება, უფრო მეტი, ვიდრე ეს გორბის კლევებში გამოჩნდა. ეს განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც პირველი ოპოზიციური პარტიის რეიტინგი მხოლოდ 11% იყო. ამდენად, ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს მხოლოდ დიდ პასუხისგებლობას გვმატებს. ეს, რა თქმა უნდა, არის სასიხარულო და იმავდროულად დიდი პასუხისგებლობა და, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამომრჩევლის ესეთი მხარდაჭერა გავამართლოთ. ფაქტია, რომ კვლევები მეტყველებს ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეს. Problemების მიუხედავად, საზოგადოების უდიდეს ნაწილს, მათ შორის ყოფილი ოპოზიციის წარმომადგენელთა მხარდამჭერებს შორის, იმედი იმისა, რომ ამ მძიმე მდგომარეობიდან გამოვათ, მაინც დაკავშირებულია ქართულ ოცნებასთან. Რომ წარმოვიდგინოთ ჰიპოთეტურად, რომ ქართული ოცნება საერთოდ გაიწიოს ადამიანთა ჯგუფი, ეკლექტიკა იმ პარტიებისა, რომლებიც დღეს თითქოს და ერთად არიან, განაპირობებს აუცილებლად იმას, რომ ეს ქვეყანაში შეიქმნება კრიზისი. Და ამასაც კარგად აცნობიერებს საზოგადოება. აქედან გამომდინარე კიდევ დამატებითი არგუმენტია იმისა, თუ რატომ არის გორბის კვლევები
სიმართლესთან ძალიან ახლოს. როცა საუბრობთ გადაუწყვეტელი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ გაკვლევის გარეშე რჩება მაინც აქ არის ალოკაციის მეთოდი იმ შეკითხვების პასუხების შინაარსი, რომელიც ასე თუ ისე მიუთითებს განწყობას. ესეც გასათვალისწინებელია, რასაკვირველია. Და გარდა ამისა არის ცალკეული შეხვედრები ადამიანებთან, მათ შორის განაწყებებულ ხალხთან, სოციალურად შეჭირებულ ხალხთან, რომელთა აზრი ჩვენც ვიცით, გარდა ამისა, რომ კორბი და სხვა ორგანიზაციები ატარებენ კვლევებს. Korbis reytingების ლიდერი, როგორც უკვე აღნიშნე, 46.3% ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოა. მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობა, ის მნიშვნელოვნად ჩამორჩება მართველ გუნდს, მას 11.9% აქვს. შემდეგ მოდის ირმა ინაშვილის პატრიოტთა ალიანსი, ევროპული საქართველო, სულ 9 პარტია, ანუ ამ კვლევის მიხედვით მეათე მოწვევის პარლამენტში 9 პოლიტიკური პარტია იქნება. დიდი მადლობა, ნინო.